საქართველოს ცენტრალური საარჩევნო კომისია 1 ივლისიდან საარჩევნო ადმინისტრაციის მუხელის სასერტიფიკაციო გამოცდებს ატარებს. სერტიფიცირების მიზანია საქართველოს მოქალაქის საარჩევნო კანონმდებლობის ცოდნისა და ზოგადი უნარების დადგენა. შემდგომში საარჩევნო ადმინისტრაციის მაღალ კვალიფიციური მუხელების შერჩევის მიზნით გამოცდა ელექტრონული ტესტირების მეთოდით ჩატარდება. ტესტირებაში მონაწილეობის მისაღებად 21 ივნისის ჩათვლით გაიარეთ ონლაინ რეგისტრაცია. რეგისტრაცია მხოლოდ რამდენიმე წუთს მოითხოვს. ელექტრონულ განაცხადში შეავსეთ შემდეგი ველები: გვარი სახელი, პირადი ნომერი, დაბადების თარიღი, მისამართი, სქესი, საკონტაქტო ინფორმაცია, ტელეფონი, ელექტრონული ფოსტა. რეგისტრაციისას შეგიძლიათ სურვილისამებრ შეარჩიოთ გამოცდაზე გამოცხადების თარიღი და დრო. შევსებული განაცხადის გაგზავნისთანავე ავტომატურ რეჟიმში და ასევე ელექტრონულ მისამართზე იღებთ შეტყობინებას რეგისტრაციის დადასტურების შესახებ. თუ ინტერნეტთან ხელი არ მიგიწვდებათ, დასარეგისტრირებლად მიმართეთ სასერტიფიკაციო გამოცდის სამდივნოს მისამართზე. ქალაქი თბილისი, დავით აღმაშენებლის ხეივანი, 13 კილომეტრი, 10 საათიდან 18 საათამდე, შაბათ-კვირის გარდა. თან იქონიეთ საქართველოს მოქალაქის პირადობის დამადასტურებელი მოწმობა ან საქართველოს მოქალაქის პასპორტი. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით ტელეფონის ნომრებზე 2 51 00 51 ან 2 61 21 11.